საქართველოს რკინიგზა მუშაობის საგანგებო რეჟიმზე გადადის. აღდგომის დღესასწაულთან დაკავშირებით რკინიგზის მენეჯმენტის გადაწყვეტილებით ღამის მატარებლის მიმოსვლა რამდენიმე დღით აღდგება. კომპანიაში განმარტავენ, რომ დღესასწაულთან დაკავშირებით მგზავრთა ნაკადმა იმატა, ამიტომ მატარებელი თბილისიდან ლუწ რიცხვებში ღამის 00:10-ზე გავა, ხოლო მახინჯაურიდან თბილისის მიმართულებით კენტ რიცხვებში იმოძრავებს. დამატებითი ინფორმაციისთვის მოქალაქეებს შეუძლიათ საქართველოს რკინიგზის ცხელხაზე დარეკონ ტელეფონის ნომერზე 13-31. აღდგომის დღესასწაულებთან დაკავშირებით საქართველოს რკინიგზა მუშაობის საგანგებო რეჟიმზე გადავიდა. ჩვენ ვცდილობთ, რომ მოვსახუროთ მაქსიმალურად მგზავრებს, რომელიც გაგებული არის ეს მგზავრთა ნაკადი. აღდგომასთან დაკავშირებით ამის გამო დამატებით დაინიშნა სენატის მიმართულებაზე რეისი, ასევე აღადგინეთ ამის ბათუმის მატარებლის მიმოსვლა, რომელიც კენდა ლუწ რიცხვებში თბილისიდან ბათუმის საპირიქით მიმართულებებზე გადაიყვანეს მგზავრებს.